სოფელს ეყოლება პატრონი და ეს პატრონი მისი მოსახლეობა იქნება ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონის ამოქმედების პირობას დებს. სახელმწიფოს განსაკუთრებული ზრუნვისაგანი გახდება მაღალმთიანი რეგიონის მცირე კონტინგენტიანი სკოლები ყველა სოფელში აღდგება ბაგაბაღები და სკოლები ძლიერი სოფელი ძლიერი ქვეყნის საწინდარია განაცხადა კოალიციის ლიდერმა. დროზე არ უპატრონებთ და თუ დროზე არ მიხედეთ ჩვენი სამშობლო შეიძლება ხელიდან გამოგვეცალოს. საქართველოს გარდა კი ჩვენ სხვა სამშობლო არ გაგვაჩნია. საქართველოა ჩვენი სამშობლო. საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოს გაუმარ! საქართველოა ჩვენი სამშობლო. საქართველოა ჩემი სამშობლო და მის სიყვარულს ვერავინ ამიგდალავს. მე აქ ვიცხოვრებ და ჩემი ხალხის სიყვარულში დავიხარჯები. მე მინდა ჩემს ხალხს ვემსახურო. გაჭირებული ყოფა შეუსუბუქო და ამისთვის ყველაფერს გავიგე. თვითონ ფასადაც რომ დაანიჭდეს.